Moi, que ça me trop là, stress, vidéo sur rep, KK pour KLZ, NKK pour KLZ, Rogor Tkin Tseda Uzahet, Raris, Rogor Ria, Rogor Neta Registre de Tase Shemtek. Მოდი დავიწყოთ რა არის. კაკაპოკედი, მოდი მე ეს დავუწერ. კაკაპოკედი არის აპლიკაცია, რომელიც თავიდან იყო მხოლოდ მობილურებისთვის. და ამ აპლიკაციას შეგიძლიათ ითამაშოთ პოკერი, როგორც სხვა ნებისმიერ რუმში. რეგისტრაციას რაც შეეხება, ძალიან მარტივია, ისევე რეგისტრირდები როგორც სხვა საიტებზე. შემდეგ პროფილში გადადიხართ, აი ამ სამ ღილაკს აჭერთ და ID ვერიფიკაციაზე აგზავნით ძალიან მინიმალურ რაღაცებს, რასაც მოითხოვენ. სულ რამოდენიმე საათში გიდასტურებენ და უკვე შეგიძლიათ დეპოზიტი გააკეთოთ, ყველაფერი გააკეთოთ. დეპოზიტს რა შეეხება ეხ? დეპოზიტის გაკეთება შესაძლებელია ვიზა მასტერკარდით, ჩვეულებრივად შედის. თუ თქვენი ტრანზაქცია დაიბლოკება ბანკის მიერ, შეგიძლიათ ბანკს მიწეროთ და საეჭო სტატუსს მოხსნიან, ანუ ბანკი ბლოკავს ხანდახან იმედით, რომ ეს ტრანზაქცია მიაჩნია საეჭოდ. და თქვენი ზარისმერე ან მიწერის შემდეგ მოხსნიან ამ სტატუსს და შეგიძლიათ შეტანა. კრიპტოფეი არ ვიცი რა არის, მეჩბეთერიც არ ვიცი რა არის, ნეტელერის კრილი თითქმის ერთი და იგივეა. სკრილი ჯერ სკრილი იყო, მაგრამ ნეტელერი ეხა ერთი და იგივე არის ორივე, ერთმანეთს გადარიცხვაც მოსულა, ერთი კომპანიისა ორივე მოკლედ. მე სკრილი ჩემოვიტანეთ ახლა, რადგან ამათ TBC-მ დამიბლოკა და სანამ თვითონ დამირეკეს მოკლედ, მე სანამ თვითონ დამირეკეს და შემდეგ მე გავა გასკრილიდან გადავიტანე მე რა ლუქსონი. მე არ ვიცი როგორ მოიხმაროთ, ცადე და ვერაფერი ვერ გავიგე და FaceSafe card-იც ბარათია იდეაში, მაგრამ ამით არ მიცდია. მოკლედ აი AME-ებით უეჭველივით შე ჩვეულებრივად შევა ლუქსონის გამოყენება მისიზით, ისინიც მოახერხებთ შეტანას. აი გადავიდეთ ახლა აქ. მოდი ტურნირებით დავიწყოთ. ტურნირები არის ყველანაირი გემოვნების საფუძვლად. ფილტრში რამე ხო არ მაქვს? არა, ყველაფერი მაქვს. ანუ 2 დოლარიანი 200 გარანტიდი, 20 დოლარიანი 2.5 გარანტიდი ეს. სატელიტი არის 1 დოლარად 15 ცალი, 100 დოლარიანი 5 დოლარად 50 დოლარიანი 8 ცალი. ესეც რაღაც სატელიტი არის 100 დოლარად 75 კა გარანტიდი, 30 დოლარად 30 კა გარანტიდი და აი 200 ციკა. მოკლედ აი ხო კიდე იმების ლაივ ივენთების სატელიტებიც არის. სოფიას შეგიძლიათ, ეს სატელიტი არის ეს. აი აქ ნათამაშდება უკვე პაკეტი რა. მოკლედ ყველაფერი ხდება ამ რომში, რაც ხდება სხვა დიდ და სახელოვან რომებში. ტურნირები იწყება ფრიროლიცა რაღაცეები, მაგრამ 20 ცენტიდან იწყება, მე რაც ვიპოვე სატელიტები. აი აქ ფრიროლი. მოკლედ შანსი არ არის ვინმე მაგ თავის გემოვნების ტურნირებზე ვიპოვოს, ვიპოვოს და არ ითამაშოს. ეს არის ტურნირებს რაც შეეხება. მერე სპინაფი, სპინებია ჩვეულებრივი, არაფერი განსაკუთრებული. NL H არის ჰოლდემი. ეს არის რეგულარ მაგიდები. თითო ლიმიტზე არის ხოლმე 3-4 მაგიდა. აი NL 500 არის 1 2 3. არასრული მეოთხე 100 ლასები არ არის რატომღაც. NL 50-ზე 1 2 3 4 მაგი და NL 20-ზე 1 2 3 4 მეხუთე ჰედზაფი NL-ათი და დაბლა ძალიან ცოტა. ხო, ამ რომის მინუსი ისაა, რომ 3 მაგიდის გახსნა შეგიძლიათ მარტო და მეც ვერ გახსნით. მაგი და გამოიყურება აი ესე ვერტიკალურ მდგომარეობაში არის. მე ხა ის დიზაინები და რაღაცები ناقედი მაქვს, მაგრამ ისიც განახებს სადონა იყიდოთ და აი სტატისტიკაც ناقედი მაქვს. ნუ თქვენ შემთხვევაში ناقედი რომ გექნებათ, ლურჯი კლასიკური, ლურჯი რაღაცა და მწვანე კლასიკური მაგი და იქნება და ორი ფერის კარტი იქნება კლასიკური. დანარჩენი, რასაც შედავთ, იგივე იქნება. მონიშნა ჩაოლაბრიო და შეხდება ზედ დააჭერ,
აქეთ ფერებია, ეს სიტუაციაა 45 და 11 ვიპიპი, ცოტა აგრესიულია და მომნიშნეთ ფიშოთ. აგრესიულად რა ბერ ვთამაშობს. აუფი ეს არ ვიცი რა არის. თქვენ გაარკვიეთ, როგორი ოლინოს ფოლდი არის, თუ არ ცდები, ეგ იქნება. პიელოში 4 კარტებიც არის და 5 კარტებიც, ასევე ენეფოლდებში დამოუწყდა რომ ენახებინა სტრაფი მაგიდები. წონდებული ფლეში რაში, რა ვიცი, ასგენად იწარებს აი 10-20-ზე. სტრაფი მაგიდები არის, შეიძლება 54 კაცს თამაშობს ეხლა. მერე აქ ვიყავით, ბლეკჯეკი, ბლეკჯეკია, ეს არ ვიცი რა არის. 6 პლასი, 6 პლასი არის. ეს ანანასი იცით რაც არის, ჩინური პოკერი, შეგელია დითამაშოთ. მოკლედ, ყველაფერია, ის ნახოთ, დაგჭირდებით. ეხა შოპში გადავიდეთ. შოპში შეგელია თიყოთ ესეთი კარდები, ისი მეშვეობითაც. აი ხა მაგალითად მე მაქე ეს რა. მაჩუკე თვითონ კომპანიამ. ამ კარდით, ამ კარდებით არ ვიცი, მაგრამ ამ კარდით უფასოდ გაქვს მაგიდების დიზაინები, რებით კარდით ფასიანია და ის არ ქვია ტაიმ ბანკიც რაღაც 20 წამის მერე უნდა იყიდო რა თუ 20. ხო ეს არის ჩემი კლუბი. NL21 მაგიდან გაკეთებული არაფერი არ ხდება. კლუბ შემიძლია გავაკეთო ნებისმიერ სახის ტურნირი, ეს შევედი, ინტერტეში გადავედი, 9 კაციანი, 6 კაციანი, თაიბანკი რამდენი იყოს, აქ სახელი არქმა, უბრალოდ ბაინი რამდენი, რებაი იქნება, ედონი იქნება, რებაი რამდენი, ედონი რამდენი, სტარტიკი, სტარტინგ ჩიფსი რამდენი გვინდა, ბლაინდები რამდენი წუთიანი მინდა, ლეით რეგისტრაცია სადამდე, აი ყველაფერია მოკლედ რა, აი ყველაფერი. ყველაფრის გაკეთება შემელია. საერთოდ და ძალიან მაგარია ეს ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეს თხნარები შეგარეშე არ შემიძლია რა. იმიტომ რომ მომავალში გავაკეთებ ძალიან კარგ ტურნირს, მინდა რომ ყოველ კვირა ჩავატარო რაღაც $5 ტურნირი რა. ხო, ინვაითით აქ, ეს არის ჩემი კლუბის კოდი და აღწერაში იქნება ლინკი და ვინც მაგით დარეგისტრირდებით, გაივლით ვერიფიკაციას და $20-ზე მეტ შემოიტანთ, საჩუქრად მიიღებთ $5-იან ტიკეტს, ტურნირების ტიკეტს, რომელიც უკვე შეგიძლიათ გამოიყენოთ აქ ნებისმიერ $5-იან აი მაგალითად ამაში და მოიგოთ $50-იანი ტიკეტი. ნებისმიერ $5-იან ტიკეტში გამოიყენებთ მოკლედ. ამ კარიერაში დიდი და არ ვიცი რა, რაღაც ეჩმეთები და არაა მნიშვნელობა რა, კარაფერს. პროფილში არის რეიქმექი რამდენი გაქვს, 10% მაქვს, მე ისიც ავედი. აი აღწერია. უფრო და უფრო ზევითად ის რამდენზე არის სიმართლეთ არ ვიცი. ბექპექში არის რეები გაქვს, ანუ იმ კარდის მე კარდის გარდა რაც განახეთ. აი ეს მაქვს სამდღიანი silver card-ი მაქვს. ის რო გათავდეთ და გამოვიყენებ და მე ვიყიდი. აქ ისტორია და ასე შემდეგ, ყველაფერში გაერკვევით რა. ხო, თანხის შეტანა გითხარით, თანხის გატანაც იგივე არის. ძალიან ბევრი ფიში არის, აი ხავე განახევთ, მოდი ეს გავთიშოთ. აი NL 500 ავიღოთ. სტატისტიკაზე ვეტყობათ, რომ საკმაოდ ბევრი ფიშია, აი მაგათეთ 53-7-ზე ეს რა თქმა უნდა ფიშია. ანუ მაგიდაზე ერთი ფიში ესეც საკმაოდ აგრესიულია და 20 ბლაინდითაც კი არზის. ანუ ესეც ფიში არის. ესეც 72 ბლაინდით რა თქმა უნდა ფიში იქნება. ხა მეორე მაგიდა ვნახოთ. მეორე მაგიდაზე აგერ ერთი ფიში ძის უეჭველად. ამასაც ნაკლორის ტიპი აქვს, ესეც წაუფიშებს ალბათ. აი ნელ 500-ს რო შევეშოთ ხა. მიწაზე რო დავეშოთ ჩვენი ლიმიტები. ნელოც ხელმისაწვდომ ლიმიტები რა ქართველებით, აგერ ერთი ფიში, ორი ფიში. სხვა მაგიდა გავხსნათ. აჰა, ესეც.
ფიშები არიან, აბარეები არიან. მოკლედ, აი, სრული საფიშეთია რა. აი, სიგიჟე ხდება. ჯეკპოტს რაც შეეხება, ეხლა ჯეკპოტი როგორ მუშაობს. რაღაც თანხა არის ჯეკპოტში ამ შემთხვევაში. აი ეს თანხა. და კარზე მაღალ წყვილი წყვილს თუ წყვილი თუ მოგივა, იგებ ჯეკპოტს. რაღაც ნაწილს, როგორ არის გადაწყვეტილი, არ ვიცი, მაგრამ აი მაგალითად აი ამ ტიპმა 5000-ზე ჰოლინოს ფოლზეს თითფლეში ააგო და $2000 მოიგო. ამან ენდელასზე, ამანაც მაგაში ზვიანების კარაში $50 მოიგო. მარტო მაგაში იგებენ კაცო, მე სხვა რაღაცა ისწავლე. აი პიელო 5 კარტა ომაში 10-20-ზე თითფლეში $8 მოიგო ამან. უბრალოდ $8 გათამაშდა, $6 მოიგო, ვინც ააწყო და დანარჩენებზეც ნაწილდება. აი ენელო 50-ზე ჰოლდემში ვალეტების კარი გახსნა ვიღაცამ და თვითონ $29 შეხვდა, ხერხს $50. მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცა ისიც რა, რაღაც ჩოლობი თამაშობს, 5 ჯერ თუ 6 ჯერ და მე-3 პირადად კარეთი აწყობილიდან ჯეკპოტი. აი ეგრე შეგვიძლია ვნახოთ. იცა ესა რა. სკაუტშოთ. აი აქ 4 ჯერ დავცემია ჯეკპოტი. ერთხელ 63 ცენტი შევხვდა, 2 და 51 შევხვდა, 64, 59 ცენტი. რაო, ჩემი ეს ძალიან მაგარია, ანუ არაფერში, ანუ უბრალოდ მაღალი წყვილი საწყობში იგებ ჯეკპოტს, ძალიან ასწორებს ჩემი აზრით რა. ხო რა ვიცი, სულეს იყო იდეაში, თუ რამეში ვერ გაერკვევით, ისიც არ უნდა მომწეროთ. ასევე შემოდით Facebook ჯგუფში Poker Wizards, აი ესე იწერება. ესე გამოიყურება ქავერი სხვადასხვა რაღაცებს. წერთ ხოლმე ვიდეოებს ვდებთ და ასე შემდეგ რა. პოკერსაც ეხება ყველაფერი არის აქ მოკლედ. არ ვიცი, გისურვებ წარმატებას კაკა პოკერში. მომავალში ძალიან კარგ რაღაცებს გეგმავ და იყავით შემთან ერთად, სტრიმებიდან გაიგებთ ყველაფერს, ვიდეოებიდან გაიგებთ ყველაფერს და აბა დროებით გისურვებ წარმატებას და მოგებას.